Otrjabat Saramus. Is rasat svetzai kitkav enciklopediashi. Da veripovi turistul gzamklevshi. Da inache, utsho samkharo katos stumristualit. Argamotovot katos intelektualuri saramuebi. 11-15 zutze. Sagam shede bis radio me desetershia gadatsema katos saramuebi saetero studiashi mushaobt zamqoni kate da khmis reisori Evgeni Alperti. Chveni dghevendeli gadatsemis tema Turketis როგორ ეძახიან მარგალიტი ირეკლი რამა მეცადინე ეთერს მიღმა ქალაქთა დედოფალი სტამბული და ჩვენი მეგზური იქნება პოეტი ირაკლი კაკაბაძე დაამხილა შენი მეორე სახელი შენი ფსევდონიმი რომელი ერთ იაკიკაბე და ეს თურქული სიმღერების გზამკვლევიც ფსევდონიმი თამა გამოცემული ეს არის ისკანდერ ბალთაზარ ქირმის რამდენი ფსევდონიმი გაფრთხილებული არა თქონდა სხვებიც მაგრამ წიგნი მაქვს ორ ფსევდონიმზე გამოცემული, იმიტომ რომ რაღაცნაირად ჩავთვალე, რომ ძალიან თურქული რო ყოფილიყო, უნდა ყოფილიყო ძალიან ისეთი თურქის დაწერილი და შიგნიდან დაწერილი და ამიტომ რაღაცნაირად გადავწყვიტე, რომ ესეც როგორც იაკიკაბე ყოფილიყო ფსევდონიმი. კი, ძალიან უხდება სხვათა შორის და მომესალმე, რა ძალიან გთხოვ თურქულად. ეხლა საღამო არის და ძირითადად ხარ ამბობენ საღამოსანს, მაგრამ რადგანაც ისეთი უფრო გავრცელებული ფორმა მეჰრაბა, ყველა შეგიძლიათ რომ ასე მივესალმოთ. Კეთილი, ჩვენ უნდა ვიმოგზაუროთ სტამბულში შენთან ერთად და ეს ქალაქი მანამ სანამ ჩვენ საუბრობდით ეთერს მიღმა აბსოლუტურად სხვა თვალებით დავინახე. ეს არ არის ქალაქი სადაც მე სიხარულით წავიდოდი და საერთოდ გული მიმიწევს პირიქით აქამდე სულაც დიდად არ მაინტერესებდა ყოველ შემთხვევაში, მაგრამ შენთან საუბრის მერე აღმოვაჩინე, რომ შეიძლება ეს გახდეს ის ქალაქი საერთოდ გული გამიწევს და თუნდაც ბაზარში მოხვედრა მომინდება. ძეთ ბაზარში. Сфашо за აქვს ამ ქალაქს ისეთი ხიბლი რომ ყველა თავის ადგილს და წერტილს იპოვის. შეიძლება ძალიან ხალხმრავალ ადგილას, შეიძლება ისეთ კაფეს, სადაც მხოლოდ ერთი მაგი დადგას მხოლოდ და ასეთ კაფე ძალიან ხშირია და განსხვავებული. თვითონ აკამორჩილაძე სხვა მწერალს რო დავესესხოთ, შენ სხვა მწერალი ხარ. და სხვა მწერალს რო დავესესხოთ, ის წერს რომ სტამბული ეს არის ქისა რომელშიც ვიღაცას მარგალიტები ჩაუყრია და აჩხრიალებს და ქალაქი სადაც გული დაგრჩება. მე არ მქონდა ეს საკითხული და ვეთანხმები აკამორჩილაძეს. მართლა კარგად კარგი მეტაფორით აუხსნია. მე რაღაცა მქონდა ასეთ ის სკევს ვადარებ მეთქი რომელსაც რო გახსნი და უამრავი რაღაც შეიძლება რომ იპოვო და აღმოაჩინო შიგნით ძველი ძველმანიც ახალიც ჭრელა ჭრულა ესეთი ძალიან საინტერესო ქალაქი უამრავი აღმოჩენებით ყოველ ახალ ნახვაზე. და აი ერთ-ერთი გზამკვლევის ავტორი არ ვიცი შერამდენდიც ეს ავტორი ისკანდერ ბალთაზარ ქირმიზი წერს რომ როგორ მიყვარს ღამის ქალაქი მოლები თავიანთი ძალით ძილით შვებას გრიან სტამბულს დუმან დილამდე ცამდე ატოტილა მეჩეთების მინარეთები ორი სტამბოლი არსებობს ერთმანეთისგან ძლიერად განსხვავებული დღისა და ღამის მე ღამის სტამბოლი მიყვარს ჩემი ცხოვრებაც მშობლიური ქალაქის გამო ასევე შემძლია დავყო დღეება და ღამეება და ჩვეულებრივ რუტინულ ყოფად და თავისუფლებით თავგადასავლებით სავსე ცხოვრებად ეს არის როდესაც კარგი ავტორია ის არა უშავს რა მაგრამ ვეცადეთ რომ ყოფილიყო აი როგორც თავში რაღაცნაირად აღნიშნე რომ მინდოდა რომ ყოფილიყო ძალიან ისეთი მართლა თურქის თვალი დანახული საკუთარი ქალაქი თავიდან საერთოდ ჩაფიქრებული იყო რომ ეს წიგნი ყოფილიყო მხოლოდ სტამბოლზე მაგრამ ბოლოს რაღაცნაირად შეიძინა ისეთი ის რომ ზოგადად თურქეთზე არის და თურქ ხალხზე არის და ეს არის წარმოსახვა იმისა რომ აი მაგალითად მე ქართველი პოეტი ირაკლი კაკაბაძე რომ დაუბადებულიყავი თურქეთში პოეტად როგორ დავიხნახავდი რაღაც რაღაც პატარა ისეთ წვლილმანებს და როგორი მოქალაქე ვიქნებოდი ამ ქვეყნის და როგორც აი აღნიშნეთ რომ უწოდებენ ქალაქთა დედოფალს ქალაქთა ქალაქსაც ხო ქალაქთა დედოფალს ამ დედოფალს ძალიან ბევრი მშვენიერება აქვს და ძალიან ლამაზია მაგრამ აქვს ძალიან ბევრი ისეთი დეტალი რაც მაგალითად შეიძლება დედოფალს არ მოუხდეს და ბევრს არ მოეწონოს მაგრამ აი ეს დეტალები მაინტერესებდა და მომწონდა და ამიტომ აი იმ დეტალებზე გავამახვილე წინგში ყურადღება რომელიც მაგალითად პატარძალს შეიძლება არ მოუხდეს მაგრამ ის არის იმ ქალაქის ხიბლი აი მაგალითად აია სოფიათ ისნობენ სტამბულს აია სოფიათ და უფრო მეტად ილტვიან მისკენ ჩემთვის აია სოფია არ არის სხვა შორის სტამბული არამედ უფრო სხვა რაღაცეებია და უფრო ის პატარა ქუჩები და პატარა რაღაცა შენობები და თუნდაც ბოსფორის სრუტე არის სტამბული ჩემთვის ვიდრე აია სოფია და აი ცოტა რთულიც არის საუბარი სტამბულზე მას შემდეგ რაც
uamravi țigni miuțu, da, bolu țigni, ca ai sărat scartulat gamuica, torsebu, armerem, tu mai sărat gamuica, cartulat, Stambuli, Orhan Pamukis, indenat pe ursau, brus, tavis scalaxe, da, indenat sa interesul sau brus, da, indenat hrmat sau brus, Stambuze. Rom mere, ai ceni la paracit, ravici, n-am denat, isaris. Puci, iar eu, cum am hoar să bunedam, nu vin să cer Orhan Pamuki, starit snob. Amitom, și eu zilie, gavi mi-au rot, idevați, beuriram Orhan Pamuki, să da, și lebe, ceni, arată, pirat, îți dau amatut. Mașina e Orhan Pamuki, la Santa, și eu zile, pe leti, tu am uman cu obis muzeu, mi-aș să hepar, vi se opretis, a văzut el însă interesant, ar lurit, am ați rebe, cu gardem să rot, er, zada, zarok, nimas, s-a destit, costes, o la perich de budă. Pe bodo da însă nu trebuie romasă să agroveb de asta personajii, cum eșcola peri, pactobrom celis chelșica dioda. Slașurș me ce merită turcma me gobarma mitxa zâlin să interesăm ro. Zoga da trucăm să obrobi trucuri țuleba, dar rogur dinamiuriet xoribas tambolște cuvela peri țuleba da. Șelba ari țuleba, magram răgătă romelț ar arga cagmu cenilis, xua axal naxoze agmu aicino. Ase arisob zoga da to vamcine ro arsebob sost Stambuli ucoeo. Umanco este muzeul mamde, dar arsebob Stambuli umanco e bis muzeul mișemde. Ecta martlat mi uamravi adamianiu nahero de sata ușat muzeul ramhela rigi coro muzeul mie nahata. Martlat ramhela da interese bagamo izu aiam tigni șemde Stambuli lisadmi, da, bragața turiste bis raudeni o muhimata toara arbuțima, coloșin hoși zalian beuri cartuele uițima, galitatul în zam tigni șemde. Da interesează să am Stambuli. Anu, eșar este erali romelit răgaz naedat. Tavis mșobli urcalax guat snobs. Iserom, țuens alien de disoruli guicite. Ba romes calaki țuens așe așludan gauix snot țuens tuton nașoda. Răgaz sebș chelit cheve hot. Dar aca erterti adameni visat erterti blogerit erstrom Kemal Beis da nebare bie am muzeum și șesrule bulea asta o câte să checnele muzeum bie mi-am chiar gvede ba mala madrom zel nif teps xedav dar am de mi-am romisini droișeg zne pas cu a cargine ben muzeum da sat valere blat gera gan sat celate șesag zne blat ik nebam. O martalie. Sfașurs me erti is verdau malavro erti is ati gan stat sconda me sanam am muzeum smovina khulob da navnakhavdi megona rom mains upro im sidzvelestan upro akho kavshirshi ikneboda magram ragatsnet isia mains etqoba tanamedrove sheputvis motkhovnebi dro ratsebi ari gapriyalebuli rats magalitad chemi azet ar ukhteba da upro shinauri ro qopiliqo tviton muzeumi da upro ragats is sidzveleebi metat ar qopiliqo gapriyalebuli chemi azet upro zainteresog magram თვითონ როგორც ასეთი რომ წიგნმა ფაქტობრივად გაიკეთა ამხელა მუზეუმი და ძალიან საინტერესო თან და თან რო წაიკითხავ წიგში აღმოაჩენ ბილეთს რომლითაც მე ამ მუზეუმში უნდა შეხვიდე ეს ძალიან საინტერესო არის ზოგადად. თუმცა თურქები დიდად არ წყალობენ ორჰან ფამუქს ის უფრო პოპულარულია ევროპაში და ამერიკაში Ho, vreți să trăiți popularul iarăris, popularul iarăris, rad că m-am dat, dar zilele popularul nu trebuie să fie tot. Magam să parale eraliat cu turcii, să mă zboare uituit. Sfata și o să este Istanbul zero la pară, copt. Autobuzul a ajuns într-un Istanbul zero sau s-a obrăt. Es iarăris is turcii, rodesat ce guzile zogada turcii zevi la pară. Pacto privat susxua calakia. Pacto privat susxua sahemtipua, tavisi is sazogadoebit. Da, ei arsebus Istanbul sazogadoebit, nu s-a zălia nu cu ars magram. Parto zero zero utcuată partom. Itxozet, pamuki s-a parale eraliat iarăris. Am tu prus cu asocorile, erle pe care tânăm idroida, cu atașoris, pamu că s-a ghiareba, s-a braleben, holdam, holot, impact, nu alba tu prus este iada, minim sunt sa-ți cargă ca cât huliar, ac pamu că rodesat, pamu că ma arată mult soda, s-a zgat doi bas, sunt hebisken, nu ți-i s-a ghiarebisken, da, tam pamu că sunt erale romelic, talian, peur, turcul, manchi, erebeps, da, iset twisebeps radșele, bă, tuiton tavat turkeps armoț, un tavianti, am helsta, zalnih ma ulla parakop samazeda. Șele, bă, mi-am dat beus aru, arstore. Popularul, da, cum unda aris. Fata șori se sit ca na piro beps rom, pamuki aram hot turkule novani țerali. Pacto brivat, șele, bă, tu asrocă englisure novani țerali țaris, ai beuri, iseti sigoro, englisura tu programul de svitre turkulat. Gătele, ce radio mi-a dat să informație că am și obiectiv unde dau atmosfera, și am comisia de abrunde pe Istanbul și de pamuk sau bătăi de vârf al galerii să ne pus scuaro ara perier timp de rali man romane pisken mi abrunda. Argamotovot. Cato Sagamoebi, radio imedze. Cte
მოგესალმებით ჩვენი გადაცემა გადაცემის სტუმარია მწერალი ირაკლი კაკაბაძე და ჩვენ მასთან ერთად მოგზაურობთ სტამბულში. სწორი ფორმა რომელია, სტამბული თუ სტამბოლი? სტამბული არის ქართულში, რატომღაც სხვა ევროპული ენებისგან განსხვავებით, ალბათ ჩვენ რაღაცა კონსტანტინოპოლის ერთგულები დავრჩით და ო გვაქვს უფრო და ისე თვითონ თურქები უწოდებენ ინსტანბულს. რაღაცა ეს არის ბერძნული ფრაზიდან, ასეთი ვარიანტია რომ ისტინპოლ ანუ ქალაქისკენ, ქალაქში, ქალაქის ცენტრსაც აი ესე რაღაცა იმაშო. თუმცა ნუ ძველი სახელები ვიცით, კონსტანტინოპოლი იყო ეს რაც. სხვაშორის დღეს საქართველოს ხშირად გაიგონებთ ასეთ რაღაცა კონსტანტინოპოლი. ან კონსტანტინოპოლში იყავი. ანდენ სასაცილო. ხო, ინსტანბული არის და სხვაშორის როგვი ყვარს ჩვენ ძალიან თბილისზე ბევრი სიმღერები არსებობს, აი ისტანბულზე ძალიან ბევრი სიმღერა არსებობს, უცხოურო ასე ვთქვათ. კლასიკურ სიმღერებშიც და ისეთ ძველ სიმღერებში და ყველგან ისტანბულს ვღერიან, მაინც აი ევროპელებიც ისტანბულს ვღერიან, ამას დავკვირვები ვარ. როგორ იყო შენი პირველი შთაბეჭდილება ამ ქალაქისაგან? ეს ძალიან დიდი ქალაქია, 13 მილიონი ადამიანი. ხო, ძალიან ბევრი შრე აქვს, ძალიან დიდია, ძალიან განსხვავებული ყველა შრე ერთმანეთისაგან. სხვაშორის რაც არ უნდა ისე გაგიკვირდეს სასაცილო იყოს, პირველად სტამბული აღმოაჩინე ქართულ კინოფილმში მამლუკი. თუ გახსოვთ ეს ორი ყმაწლი რომ იყავს და აი გემი მიადგება, აი ქალაქთა ქალაქი რაღაცა ისეა სტამბული ახსენ და პირველი ისე იყო ჩემი, აი ეს მახსოვდა სტამბული. მერე სხვა დროს უკვე ვიყავი თურქეთში, ოღონ არა სტამბულში და გავლით ავტობუსით უნდა გაგვიარა სტამბული. გვიანი ღამე, ძალიან გვიანი ღამე იყო და ანუ გავჩერდით ძალიან ცოტა ხანი ჩაის დასალევად, შევისვენეთ მძღოლმა შეისვენა და ფაქტობრივად ქალაქში ჩამოვედი, ჩაიდავლე და დავტოვე ამ ქალაქი თურმე რომელიც მე უნდა აღმომეჩინა ძალიან. პირველი შეხვედრა ასეთი იყო, არაფრის მთქმელი, მხოლოდ ჩაით გამიმასპინძლდა ასე ვთქვა და მე როგორ ძალიან ხშირად მომიწია ისეთ სამსახურში მუშაობდი, სადაც ხელშეკრულება ქონდა რაღაც თურქულ საგამოთო დიდ გაერთიანებასთან და ხშირად დავდიოდი, მე უკვე რაღაცა ოჯახური იმით მომივიწია და ეხაც ყოველ ზაფხულს თითქმის სტამბულში ვარ ხოლმე, თუ ზაფხულში არის შემოდგომაზე მაინც. ერეკლი შერესაუბრებ შემესაუბარ მე შენივე ლექსიდან წამოატივტივა ფრაზები, ეს ავტობუსი მოგზაურობა ასე შემდეგ. მე რე მხოლოდ მძღოლის ჯუჯღუნიღა მახსოვს და აღაჩოებისგან დალაქავებული ჩემი ცისფერი პერანგი. ხო, ეს იმიდან არის, ამ თურქულ სიმღერების იმიდან არის, გზამკვლევიდან არის. ეს არის პროზა, ანუ ლექსი არ არის და ხო იცით რა არის, აი როდესაც მინდოდა რომ დამეწერა თურქეთზე წიგნი, ამის დიდი სურვილი მქონდა, იმიტომ რომ რაღაც ბევრი ინფორმაცია დამიგროვდა ამ ქვეყანაზე, თუნდაც სტამბულზე და ძალიან დიდი რისკი იყო რომ ფამუკს დამსგავსებოდა რაღაცნაირად და არ ყოფილიყო რაღაცნაირად გადამღერება, ან არ გამოჩენილიყო ადამიანები, ვინც ჩათვლიდა რომ აი ეს იყო ფაქტობრივად ფამუკის გამეორება ქართულად, მაგრამ იმდენად მინდოდა რომ ეს დამეწერდა, იმდენად ბევრი რაღაცა ინფორმაცია მქონდა და განსხვავებულიც რაც დაუშვათ ფამუკთან არ ამომკითხეა რომ რაღაც გავრისკე. ეხლაც რაღაცა ამ რისკის იმაზე ვარ და შეიძლება მეშინია ხოლმე რომ რაღაცა ისეთ თემაში არ აღმოჩნდე, მაგრამ მე რაღაცნაირად ბიძგი შეიძლება ისიც ვთქვა რომ იყო რაღაცნაირად თემიდან, ფამუკიდან, იმიტომ რომ ის რაზეც საუბრობ თავის წიგნში სტამბოლი, რომ ძალიან მელანქოლური ქალაქია და მელანქოლიასთან არის დაკავშირებული და ხალხიც კი ძალიან მელანქოლური გაწყობის არის ხო სტამბულელი მოქალაქეები. აი ამან მომცა შეიძლება ითქვას ბიძგი, იმიტომ რომ ის ისტორიები რომელიც მინდოდა რომ მომეყოლა, ეს იყო ძალიან სევდიანი და მელანქოლური ისტორიები და დაუკავშირე თურქულ სიმღერებს, რადგან მე ძალიან მიყვარს რაღაც მუსიკა და თურქული სიმღერებსაც რაღაცა ისე მქონდა რომ ძალიან მიყვარდა და ბევრი თურქი შემსრულებელი მიყვარდა და სულ მიკვირდა რატო იყო თურქული სიმღერები ასეთი სევდიანი. შეიძლება ყოფილიყო მუსიკა და თქვა ძალიან მხიარული, მაგრამ ტექსტი ყოველთვის პოეტური ტექსტი იყო ძალიან სევდიანი და ეს მიკვირდა ყოველთვის და ამიტომ წიგში ჩემი თავით შევიყვანე პერსონაჟად, ანუ მე ვეკითხები თურქ მეგობარს ისკანდერ ბალთაზარ ქირმის, რომელიც არის წიგნის ავტორი, თუ რატო არის თურქული სიმღერები ასეთი სევდიანი. და ამ კითხვაზე პასუხი არის? მე მგონი იპოვით წიგში პასუხს, რატომ არის თურქული სიმღერები ასეთი სევდიანი. შენ დამპირდირე რამოდენიმე ამონარიც წაგვიკითხავდი, მაგრამ როგორ ხვდები ამ ამონარიც არა, ამას რაღაც ინტრიგად დატოვა. მე წავიკითხავ, შენ მკითხე რომ სურნელება თუ აქვს რაღაცა განსხვავებული, აი რაღაცა მაქვს მაგაზე წიგში და აი ამას წავიკითხავ პატარა ისტორიას. პატარა ისტორიებიდან შედგება ეს წიგნი რა, ესეთ პატარ-პატარა ისტორიებიდან, ერთი პოეტის ცხოვრებიდან, როგორც ცხოვრების აღწერა არის, როგორც ვთქვი რა. დოკუმენტური მხატვრული არის. ჩემნაირი უცნაურობა ალბათ ბევრს სჭირს. ყველაფერს სუნით ვიმახსოვრებ.
სურნელებით მახსენდება ადამიანები, მოვლენები, ქალაქები. ტურისტებს ალბათ თევზის სუნით ამახსოვრდებათ სტამბოლი. ხოლო მათ, ვისაც ზაფხულში ან შემოდგომაზე ჩაურლია გალათას ხიდთან, სრუტეთთან წამსული მკვდარი აყლურებული თევზის მსაფრის სუნით დაამახსოვრდებოდა. ამიტომაც არასოდეს არ მიყვარდა ხიდთან ერთმანეთის მიყოლებით ჩამწკრივებულ თევზის რესტორნებში სიარული. Simcarele romele țuidan modis garda imisaro madas micargau, sigurile sașinul și șitat mausers. Agram ce mtis rogur scola ce șmerti stambule listuis? Căni kalaki muhalulit ablis suntanaris gaigivebuli. Sadar ce hotebit borbal za șemun gar patara dahleps, romozat muhalul tsabs, nahinsan blitebs hidian. Aset sauci rogurik etan holtuis național tansa spel și gamut hubilic maculebit gana romlebit gamtenisa, sanam zetavis pirul schius gamu abstrinuibs. Გამოდიან ქალაქის ფართო თუ ვიწრო ქუჩებში და თელ ხმაზე გაჰყივიან თავიანთი ნაწარმის ქება დიდებას. ან ძველ ფოლკლორულ სახუმარო სიმღერებს ღერიან და თან პატარა ზარს აწკარუნებენ, თითქოს საკუთამრელს უხმობენ, ისევ როგორც ქრისტიანებს ტაძრებისკენ საკვირო წირვის წინ. Nu agar gavagzele pak mer tavis dazeqoba rogor uqarda erti naqinis gamqidveli. Da rasevdian iqo es siqvaris amba. Da ese interesant naqinis gamqidveles siqvaruli. Ise rogor artserti menaqini არ ვიცნობდი რომელიმეს რომ შემამყარებოდა. ჩვენთან ისეთი იყო რაღაც სხვანაირი ტრაცი იყო ნაყინის გაყიდვის. ყვიროდნენ როგორც აი მაწონი რომ იყო ეს ეს ნაყინი შემამყარებოდა და არ იყო საშოს ახალგაზრდა ბიჭები. ჩვენთან არ იყო ახალგაზრდა ბიჭები თურქეთში განსხვავებულისა. უფრო ტურისტული იმისთვისაც არის და თურქეთში არის ერთი ძალიან ის ამ ვაჭრობა მოიტანა ერთი ისეთი დამახასიათებელი რამ რომ ყველაფერს ასაც კი ყიდიან ცდილობენ რომ შეფუთონ რაღაცა აი რეკლამასავით გავუკეთონ რა ხო შეიძლება ჩაულებრათ იყვიროს და ნაყინი გაყიდოს მაგრამ არა აცვია ის ფოლკლორ ის ძველი ტანსაცმელი ასეთი რაღაცა აქვთ ეს ძველი ზარები აი ნაყინსაც რო ყიდიან ნახავთ რომ ოსმალურ ფორმაში რაღაცა გამოწყობილი იანაჩი არის ფორმებში გამოწყობილი გამყიდველები არიან და ყველგან ასეთი არის ძალიან აი კაფეებში რესტორნებში რო შევალთ ხო ყველგან მაგალითად არის ისეთი სისუფთავე იგზნობა ეს ერთი და მეორე არის ეს თეთრი იმის და უნიფორმის ყველას აცვია და აი ეს რაღაცა ყველაფრის მოწოდების ხელოვნება ამ ვაჭრობამ ამ ცოცხალმა იმან მოიტანა. თუმცა ალბათ აღმოსავლეთის დამახასიათებელი ისიც არის ეს რომ ვაჭრობა კულტურის და რაღაცა ისეთ დონემდე აყვანილი, ურთიერთობების დონეზე აყვანილი. მაშინ რადგან ვაჭრობაზე მითქა საქმე, ესე შენ ერთ ლექს უნდა დავესე სხვა ამჯერად მინიმალისტური ლექსებიდან უხერხული ამდენი ძმარი. Ხო, ეს იაპონური არის რა ქვია, უკვე ეს აღარი თურქეთი. ხო, მაგრამ ძმარი ალბათ ბაზარში იყიდება. კი. ხო, თუმცა აქ ალბათ მაგ ძმარზე არის. ხო, ცხადი. და ეს ბაზარი არის რაღაცა ცალკე სამყარო აღმოსავლეთის ქალაქებში. თუ კი ბაზარი არ მოინახული, ჩათვალე რომ არ ყოფილ ხარ ამ აღმოსავლურ ქალაქში. მეთმეტე სტამბოლის ბაზარი ცნობილი და განთქმული. კი, ნამდვილად დიდი ბაზარი ცნობილი ბაზარია ძალიან. ფაქტობრივად კულტურული ადგილი არის ეს. ტურისტებისთვის შეხვედრის ადგილიც არის და ყველაფერს ისეთ თურქულს რაც კი გაინტერესებს, იქ შეიძლება და თან შეიძლება ძალიან ბევრი რამ იყიდო და არ დახარჯო არცერთი თეთრი, უფრო სწორედ, ნუ არცერთი კაპიკი ან არცერთი ცენტი. და შეიძლება ძალიან პატარა რაღაცაში იმ ხელა ფული გადაიხადო, რომელიც ორნაბიჩში მაგალითად ღირს ძალიან იაფი. აი ეს დამახასიათებელის აქვს, აი ვაჭრობის კულტურა რო თქვი რაღაც შემოსულია და ეს სიყვარული და ადამიანური ურთიერთობები, აი უნდა ურთიერთობა და კომუნიკაცია მაგალითად ვის მოვაჭრეებს შენთან. ეს აი ამას აი მითუმეტეს ტურისტ თუ დაგინახავენ ძალიან ძურს დაგიფასებენ. Da, unda აუცილებლად ესაუბრო, უნდა მოუყვე 1000 ისტორია, ისიც მოგიყვებათ ძალიან ბევრ რაღაცას და შეიძლება საერთოდ ბოლოს გაჩუქოს. ხო, ეს ძალიან საინტერესო ის არის ურთიერთობის იმაში რომ გადადის უკვე ეს ვაჭრობის ის და ალბათ ამით არის აღმოსავლური ბაზარი ძალიან საინტერესო და თან მრავალფეროვნებით, ყველაფერს შეხვდები, ყველაფერს ნახავ, ყველანაირ წარმოებას ნახავ. მე ძალიან მომეწონა შენ რო ეთერს მიღმა ხალისობდი, ეს წითელი ფერის სამოსისაც შეიძლება და თქვენს მეუღლეს მოსწონს თორე წითელი ფერი ეს რომ შეიძლება გამყიდველმა კითხოს და ამ დროს სულაც არაფრად ჩააგდოს რომ სხვა მუშტარი წელოდება. რა თქმა უნდა, შეიძლება შენთან დახარჯოს მთელი დღე ვაჭრობაში. თან იცოდეს რომ შენ არაფრის მყიდველი არ ხარ, მაგრამ მაინც დახარჯოს, იმიტომ რომ ეს რაღაც არის ისეთი არ ვიცი, ინთავ აუწერდილც არის რა არის ეს, მაგრამ რაღაცა ნება არის ისეთი ურთიერთობის სიყვარულისა დაუშვათ აი ვაჭრობაში ან ურთიერთობის სიყვარული დაუშვათ ადამიანებთან და უცხოსთან თან. ბოშო თურქები ამით გამორჩეული ხალხია. ჩვენ მაგალითად მე ვფიქრობ რომ უცხო არ გვიყვარს და უცხოსი გვეშინია.
Turcii se zana interese tutsho, gai că kit hebia na autobat saida nahar, autobat ragat saertos monahan, șele barari, șansko ganaș na gomal, ragat sa zgai xene benim istoria sim cu ganaș na dacau șele bida. Tahot turcii zalien naționalul mraval peruan cu ganaș, zan multiculturul cu ganaș, da autobat vigat sa smitumete scartuli tuhar, a vigat sa cartuli ina pari, an cartuli naționobian, lazi, an vigat sa causta autobat am istoria zgai xene. An situaiti sa ragat sa cartuli, da autobat getrusim as cartuli, an gamar joban rogura, an bicio, esu quarto bicio ragat sa. Sarista, ai surtier toba ucar zalien, dar scuata și ai centuisat zalien, sarip, irul inak adiruț, au ida turkeci, catole bisa, ca să sotru zirita, tipu, va ceruba za dacă avem bulirea, da, așa de bebra, se scoi bune nase, istorie, se va ceruba stand dacă au și rebite. Turiste bice hlaru, ceadian, turketi, când ai misar ucuru, e bida, dacă și asani și noi, au ucilova, teseț, au ucilova turistul, zamcule și deus, bazari. Dacă ne ajungem la ceea ce mi-a nevisurit, trebuie să stăm martele, ci un metnic le patratăm ca să arcu corsul, să le înșire turistii să-mi marceteze, să-i dăm o idee bune barom. Uherhulat, că sunt apsim, dar nu sunt fikro, bro, ishohte, baho, mizur, sukandra, samba, ben mase, sahesiu, ure, ben dame, samba, ben mase. Gardam se ciun cu ahasete, pse, tu cari ragat, este titat, zabulica, caciuli, saheb, cuceșe, rogo, rato, mes, albat, salke, sakit, hedes, fagadat, semiste, mada. Am hrăb, rogo, reberen, turkebi. Ciun tanda, ca și repetat, suit, ertirom. Sfata și urza agnișna, mi-am amas post-sabjota, stiuci, scuie, ca nebze, olgaru, e milion, acle bio, mar. Ciun tam, aris, ragat, este pili saheb, și e cu teba, da, ragat, se cut pili, ciun, argi, mas minzele bio, tamas nu dau carga. Tum saga, erați turkeb sahasia, te-ai trat outquick, ca în scuie, bula timp, dar. Ჩვენ გვიყავს ჩვენის მოხვევა, ჩვენის მირთმევა, ღვინოს და იქ სხვა ის არის, იქ უფრო შენი აინტერესებ და შენ უნდა რომ შენ მიგიღონ როგორიც ხარ და ის გაიგონ, თორე ჩვენთან სხვა, ანუ სხვა კუთხით არის მასმინძლობის ვარიანტი და ამიტომ აღვნიშნელი. Ეს არის პოსტსაბჭოთა სივრცეზე ნათქვამი ზოგადად ესა. Თან მე რატომღაც ვუკავშირებ ამას ჩვენს ენობრივ იმასაც. Აი თურქული ენა ძალიან რბილია. Ai o gândire de harcă, v-am gândit pentru că ați ajuns la zeci, ai seti, ai bilia, simgarem să-ți dau nuhte. Și nu prea cu etri, ai seti, ai sari. Ce mai Azerbaidjan, mi-a gubar mamit, hai să-l haro, ratom ca să sunt gonieru, cartule robusmenu, da, sau brube, noi sunt chubobenu, rada, e trebuie să tahmau nebirom le bice, seti cu etri cu acus. Arată amena să ați lăsat să timp asta. Ai să hebzi arăți gata de stoare, ai nisis, mă gram, arată ce lume să ți hos. Tun ca ce în zalien turlic lebi gamovi are talbate, spoloț lebi, da? E ha nela nela, albat ca himil să-ți dau ibrunef. Ai să le îndidi ca la cheuzer mazare, o la oban salbat verzi da atfalere, da venți verzi moile, și nu ne pot irom indin ce harnam copii, mă gram, o la cerze mai intragați ahal sau moa, ce ne-mi dăm remesari strelii. Hardagi, uzer mezeris kiuri, sedeți o operișețile pe armoacino, armoacino, dar tu ghiți în lince tehnic, harceasul, da, hlobit, ești cu iragax. Ghirag, e ca că bați lecșiți erile rubel, fiți în pampoeți. Arată mirce în boșe bibine, ți-a adgurs în circta nahlos a lagheps. Dar era și zliba, erci eu, ești cu iragaxul, mă stau în pul și rad, ghilaș ce pe tapinarte. Hom. Zogadat, albat, ai să-ți gemeu nebazia, rogor Istanbulului, mogeți-o nebada, ragindarul naho, zirtada ta sari. Mai iseți am să vici da ganmiți de metru, zalien lamas, da zalien arcala, kepșlopi, da zalien, iseți arhitecturul zegleviți mine, ha, smagram, iscala, ce mi-a argamtat, da, agar surul țar gam ce ne-au, da, brunebuli, ha, uite, ușat. Da, anul ragața, albat cu haragața asta n-ați ajuns dacă au și rebul ganscoba asta, nu este anertat, ha, ratau gada sau lege, ca uigat să stau gada sau să ai tot arul cu arsho. Eu vreau muzeul mi-a gamosuarul, dar chemul ne bazearis, da, midgo mazearis, ra interese, psa, da, minstore. Imitom cu iros, am fost și colat, au fost ragața adgă să am oaci. În smagra, modul cu rat, colat, zmetat, garuțele bule, rat, sau cele bule, ca cu el, amici, se saia sopii, dar să vorbim sultan Ahmed, ismece, ditam, tau rebuli. Da, au celălalt icoi ahlos unde n-a hot esaris pacto privat și leba itu cas arheologiul muzeumi da sfa calachia da mitis cu așa calachia s-a dat am o accent am cisterna se zahian sfa naira ta s-a țaris asa tu cat scalșim gari arheologiul asa tu cat calachi zoli am o accent zain s-a interesat au celălalt unde n-a hot supebi, s-ați scoate scoate glebște meciteb și are cerchi, de zogan show s-a uitat cum îl dă zogan cerchi, de șemurcenili, adamene, romlebiți,
Jalan Edin Rumis, așa tu cât supismis mindeure biarien, da, ai cecua supebis dalien sa intereso. Ești unda nahot auzile, dar auzile, dar ragața adgili unda modzeb not ape bida restorane bisat, da, gimnu ta un saut kbileus. Da, auzile, blat galatas, coșkidan unda gadmohedot kalat. Fanarat Christes coșk srovețahit. Nu, agara persuadă chiro, coala de metat, coala de distabil, brat, șem zemu ahtinu auzile, dar atare gemit unda moiarot. Bosporis rute, da napire bi Bosporis sau unda nahote sari sau cele bile, abatur n-am duat ambulis sulișe x not. Da, rats, ideo zalien sa interesua, ișuiatat midien turistebi, stambuta nahlos, aris consulebi, zalien patara consulebi, rats zalien sa interesu sa nahavie, da, ahmoacet sus, hanair turkets. Ai magal te celeba consulebi, de sa ai patara game bigadis, sa e tot arșe, cu tot hijabiani kalebi. În dreptul acesta Europul a trecut la sârmoșe, bine, tăuise Europul îi vile bine, Europul îi capă bine, dar s-a napirotit să dată ce gândiți la trul gaiu, jocul. Chiar dacă nu s-a interesat, dar auzi bătut, unda n-a xot albat isoare sasachle, romelit scuadros e cuton da sultneps, dar nu ertetic ide, bine, pentru că ata turc sate cuton da rezidenția, te sari top capis sasachle, dar așa tu cât imași, beșictăși, te bare. Ai ha gama xinde pe sahel de gat, cu cât s-a dat la ata turcii, dar spăsuri, iar sa sahel are imi cei interesori, ica didi, este saati arista, romilis ca cere bolia, este clasa da xut sotze, anu imi droze rota ca dat la ata turcii. Top capis sa sahel, ho? Da. Top capis sa sahel. Da, este alin didi cala, chiar din regas te sa tvali repeli, tu rog unzule bici ar sa xlo mahlo. Gidi sa ciro, tu jeti le peruca si ai zinata. Andrei Gurupromartivic. Pașul este calak, iar este albat, este calak, sad, gidi, ce mi-a zis, tara, este aici, roda, calak, șentutul, da, edzebo, tau, gada, sau, roda, șentutul, da, beuri, beuri, iaro. Vitor, gidi, migi, quant, cuptanir, tati, madgi, lepši, tati, dagaci, care, romelic, ai, ne uitki, roda, ne uitki, popularul, ia. Ai, magal, tati, ai, set, snobil, zan, magam, turk, Istanbul, n-am dat, mai, da, mai, ces, arhitectul, zegle, biar, aris, ai, spat, ara, kucebi. Ai tunda ca suman cobis muzeum ieho, ai romelis chamudis, isti clari, dan patar patara kucebi, schoa kucebi romelis, ai magalita chadis galata schitan, ai es kucebi unda naho, es ahlebi unda naho, haus naga es aur, o sa interesuari, adamenuta nurtier toba, im doru, zanga ahsun lebda ghebi arian turkebi, rogostul turistebi smat, opirul es povlis, da, ale mbe uragaca sam halkis ganga igel, ho, rats, ide autsuat unda gavihson da adama vizlis, autsuat unda turkuli hamami nahot, namduli rogori abano, anu es salien sa intereso isarista, iskide calke temaris, urtier toba, tvitun rogor hteba is, pošto tpilisac ahasia tebda is, ho, abanoši pact obrivat, ikribe bune adamieni sapihuno saviti, ho, da, asiaris turkecic, ik adamene mertmeni cicnobe, Sakmeb, Saguareben, politica Zetsau, ai, zanim se socializa, ai, da, haut, da, onda se ti mechisebi, mudumi mechisebi, romultana, suka, se ti dahlubul, dahlubul, rutertul, uđahul, sakmeb, Zetsla, paragoben, a mechisebi, kide, uamravič, orebeici, a romusat, suka, obijan, tavic, klienter, da, se, kaleb, salk, e, autorat, kma, onda, da, trebiaris, roca, kaleb, še uzlija, da, acebistui, da, etelianu, racinia, schoa, schoa, da, schoa, schoa, na, ira, tavic, da, es, hamame, bi, onda, nahut, auzlija, da, arsebob, stambulši, hamame, romulc, faktobrod, muzeu, mă bivitari da zălien zuiriri. Să amitom asta cam am zărit. Ti cu erapre sa interesu zuir nahalt garda emisaro. Ikneba șignit Gabriele Bulei da ikneba muzica iseti. Osmanuri clasicuri, an supuri iseti. Da, unda ahudet sadat sa iseti hamame bia, ceulebrui mokala kebistis. Da, sa edut unda gaike tot kis. Ikneba gamusul ma an tuitonic turcul ebanu isia moțcobili, ro rogamu dihal mere didisivt, patara, asta tot ce a drevenit moțcobili, patara moedania, da, ce ai unda mir tot. Ai ce ai zidat, ava za ce un moment nu se ace vi se vrut, tu proc argata, uprof sa puțuliane, da, la radio, imediat se teri, ce un muzica sunt de David Mut, și în drum sa informația o gamă și bada, am indis prognoze gelită, ai mere isep da prundă, Istanbul și. Utrșebet Saramus. Is, rasat sveca e kitxav enciklopediaši, da veri povi turistul gzamklevši, da inahe, uțxo samxaro katos stumuristualit. Argamotovot katos intelektualuri sagamoebi, 11-15 წუთზე.
გრძელდება ჩვენი გადაცემა, გრძელდება ჩვენი მოგზაურობა სტამბულში და ჩვენი მეგზური არის მწერალი ირაკლი კაკაბაძე, თავისი თურქული სიმღერების გზამკვლევი თურქ, თუმცა აქ უკვე ფსევდონიმით არის ეს წიგნი გამოსული და სულ სხვა ავტორით უნდა მოვიკითხოთ, როცა დავინტერესდებით. ისკანდერ ბალთაზარ ქირმის. ამასაც და რაღაცა ის აქვს, სიმბოლური ის აქვს დატვირთვა ამ ფსევდონიმს და ვინ წაიკითხავს წიგნს, ის მიხვდება და აღმოაჩენს რატომ ქვია ამ ავტორს ისკანდერ ბალთაზარ ქირმის. რამ არის ამ წიგნში მიმალული? ჩვენ მეტნაკლებად მოვახერხეთ ამ ხელა ქალაქში მოგზაურობა, რასაც დრო გვაძლევდა საშუალებას. Da, ძალიან საინტერესო არის თვითონ ეს რამდენად ჩაი ქალაქია თუ ყავა ქალაქი, თუმცა ამაზე თვითონ როცა ვამზადებდი ინტერნეტმა გამცა პასუხი, რომ ყავა აქ მაღალი აზრების თანხლებით ისმევა მხოლოდ, ხოლო რაც შეეხება ჩაის, აქ უკვე როდესაც აი ვაჭრობა იწყება ამა თუ იმ მაღაზიაში, ჩაი დგიმას პინძლდებიან, იტყობა ამ დროს საუბარი უფრო კარგად იბნება. Ხომ, რაღაცა ის არის, კულტურასთან არის უკვე დაკავშირებული და ტრადიციებთან, რაც ჩაის და ყავას უკავშირდება. Am ასე მოიტანს. თავიდან სხვა შორს იყო რომ უფრო ყავა იყო და ეს თორქო ყავას ჩვენ შევეძახით, ფაქტობრივად ეს იყო გავცელებული და ჩაი ცოტა გვიან შემოვიდა. სხვა შორს არსებობს ესეთი ისა თურქები ამბობდნენ ასეთი ის არის ანდაზას საერთოდ რომ ფინჯანი ჩაის თვინის საუბარი ისეთივე წარმოადგენენ როგორც სამ თვარის გარეშეო. ხო და აი ერთ პატარა იმას წავიკითხავ მე წიგნიდან, ნოველის პატარა ნაწყვეტს, პატარა იმას, ანუ ერთ-ერთი ისტორიის ნაწყვეტს, რასაც ჩაიზე და ყავაზე უფრო ისე მაქვს და ალბათ დაამსმენელსაც დააინტერესებს. აქ ბებიაზე ყובה თვითონ ავტორი თავის ბებიაზე და აი იქ უკვე ურთავს ამ ჩაისა და ყავის ისტორიას. ექვსი დედმამიშვილი ყავდა, ანუ ბებიას. თვითონ ყველაზე უფროსი იყო, პატარა დებიდაძმები სულ მისი დაზრდილები იყვნენ. როგორც თავად მიყვებოდა 6 წლიდან მშობლებთან ერთად დასული ადამიანი ჩრომოდა და სკოლაში სწავლის პარალელურად მთლიანად ოჯახურ საქმიანობაში იყო ჩაბმული. ერთი დილა არ მახსოვს მამილის ყივილის შემდეგ გამღვიძებოდაო. უკვე დაოჯახებული იყო, ყველაზე უმცროსი და 15 წლისა შინიდან რომ გაეპარა. ცოლად უცნობს მასზე ასაკით ბევრად უფროს გახვა. ბებიაჩემსაც გაუკითხავს, გამოუკითხავს და ვერც არჩევანი მოუწონა, ვერც ნაჩქარევი ნაბიჯი და ვერც მასთან შეუთანხმებლობა. თავადაც მოიკვეთა და ყველა დედმამიშვილს ნათესავსა და ახლობელს აუკრძალა მასთან ურთიერთობა. თავიდან არ ვიცი რა იარლი ყიმიაკერა და სან ამ ამბავს, მაგრამ რაც მე მახსოვს არც მას და არც სხვას ერთხელაც არ უხსენებია ხმამაღლად ის სახელი. ბებიას დაგზალისთანავე მოძებნეს მანამდე ყველასათვის მკვდარი ნათესავი, რომლის ცხოვრებაც ისევე გაგრძელებულა, როგორც დაიწყო ახლობელთა გამო. შენ პირველი ქმარი დაუპატიმრებიათ, მე უფროსი ვაჟი. ამასობაში მეორედ გათხოვილა, სამი შვილი ჰყავდა და მგონი ერთი შვილიშვილიც. უკიდურეს გაჭირვებაში ყავაზე მკითხაობით გაჰქონდა თავი და ქალაქიდან ქალაქში, სოფლიდან სოფელში დადიოდა როგორც მოხეტიალი წინასწარმეტყველი. ყავით მკითხაობა კი ძალზე პოპულარულია თურქეთში. ყავის დალევისთანავე ჭიქას ამოატრელებენ და ნალექით გამოსახული ფიგურებით მომავლის ამოკითხვას ცდილობენ. ყავა ჩვენთან მე-16 საუკუნეში გამოჩნდა სულთანის სასახლეში სირილ ვაჭრებს მიუტანიათ. 1543 წელს სტამბოლში პირველი ყავახანაც გახსნილა. ყავას იმ დროს მოაზროვნეთა და მოჭადრაკეთა რძეს უწოდებდნენ. როთა განმავლობაში ის სიძვირის გამო ჩაიმ ჩაანაცლა, თუმცა ფაიფურის ცისკნა ჭიქით ყავის მირთმევა თურქული კულტურის განუყოფელ ნაწილადაა ქცეული. რაღა დაგიმალოთ, მის არაერთხელ დავკვირვებულოთ ჩემ ყავის ჭიქაში ნალექით გამოსახულ ღრუბლებს, გველებს, ადამიანებს, დელფინებსა თუ ჩიტებს, მაგრამ მათი მნიშვნელობის გაგებისთვის ვერასოდეს მოვიცალე. ხოლო იმდენი ისტორია ტექსტის გარეშე არსად არ მკითხავს, როგორც ბებიაჩემს დის სახეზე, როცა ციხეში გარდაცვლილი შვილის სამძიმარზე მივედით. ამოპირქვავებულ და ნალექმოდებულ ჭიქას ჰგავდა შუშათქსეული თვალები. სულ ერთია გამომეტყლება და 1000 ნაუჭი სახეზე, როგორც ნალექი ფაიფურის ჭიქაზე, რომელიც უამრავ ამბავს გვიყვებოდა ერთი ადამიანის წარსულის შესახებ. ყველაფერი შევიტყვე, რა არ ყავამ თურქეთისთვის და რომ ეს არის მაინც ყავა ქალაქი, მიუხედავად მისი ყავის მაღალი ღირებულებისა. თუმცა ჩაი უფრო ისეთი ის არის, ანუ ძალიან ხშირად ვსვამენ დღის განმავლობაში ჩაის, გინახავთ ეს გამოყვანილ შუშის ჭიქებში, სულ სხვა გემო აქვს მართლაც შუშის ჭიქაში, სხვა შორს ბროლის ჭიქაში ამობერო კიდე უფრო გემრიელია და სხვა დაყენების თურქული ხერხი არსებობს, ანუ სხვანაირად რომელსაც ორთქლზე აყენებენ, ეს გემრიელი რო არის და უფრო მუქი რო არის და უფრო გემო რო აქვს ასე ვთქვათ ისეთი, ეს არის ორთქლზე დაყენებული ჩაი და აი დღის განმავლობაში ძალიან ბევრჯერ ვსვამენ, როგორც ჩვენ მაგალითად წყალს. ერეკლე, ჩვენ ალბათ ჩვენი სტუდენტები გვისმენენ, ალბათ კერა დარწმუნებული ვარ რომ გისმენენ და არ გვაპატიებენ რომ არ ვისაუბროთ ახალგაზრდების შესახებ ცოტა უფრო განსაკუთრებულად.
Ambulși, canitarebuli, mă vlene, bizocatet, bolotros, canitarebuli, adesturi, sramden, de irtiani, mine se adamene, nebismeria, sakisani, de șase șuri, o matic mede pe bi. Sunt ai titan, ahogaz de biscanț, obe birogoria, site gen muzev tu proguli, mat, ta se auletis gentu, ahme se auletis gentu, i se va camorciua de sro, veses hot, ahme se auleti de ta se auletim holod mașin tu șef de bert, manet, rocori, vim hridan, eserikați modisul. Îți dă bătăi în turlia zogadat, își vizăcru turcii zevile parucot răgătse să câtigse da, ertiani zogadii surati dau xatut, magram, auzelatun da, unici notrom turcii talien șeitzuala bolu cheli suplebis iro bepșida, izgânt xobe birat cehlau nache, cu un gezi parcând da caușire bite sproteste didi, xnizgânt nu băși grovde buda, de zilta da xalgaz debși grovde buda imitoro, im am perioci am cheli suplebis perioci. Bohta, samțuharul Isrom, islamistul urma, asta tocmai zalema, o prometat că islamistul urma, midrechile bisalema, ce ai deschis urma, halșida, beuric anoni, beuric esi, beuric, dacă s-a iseti gag, etesta mires, rumelic etsi naam de gebam, tavaridias, rats turkeța irtia nepsta, rats htis. Turcii europeni, atesar kemalismi, ata turcii idei, da, amitom este titlans grovde, bude da gezi parke, iko pacto privat, polom, amuma este tit, erteli rodesat, kamovida, halhiu, kuchaši, zalien, tidi protestit. Este iko park, este stampul, și taxim, smo idan, zaisti klartan, debare parke, om, zalien, patara squaria, și ele bait cuas. Da, romlic ca ce hoazeți si hoasaubari, întoric sau ce ori centri și în debuda. Sfașul este sahna, nu ai bolul Hristul lui Zgalon, și sunt ambul mazalien ițuala arhitecturului saheți, întoric zalien peuri, didi, magal, iset adgileb și gamuchta, se tot magal și nu bebi, s-a dat zalien aruhte, bada zalien sudatari. Da, nu cred, ai sahet și ițuala stambul, stambul harud, da, is idee, bine, asta cu ei, ba nu islamistul ganț obi, sa imanam de magalitate, scolep și agzalul, otav sa prieni, mostavle, bise de masavle, biscopna, e hlau, e stașul, bulie, da, zalien beuri gamuchta, aseti. Sfașul este hijab, stam, tau sa fac, se ertira, gata, aertian, eplis efectivitari, titko, sucep moe deba. Ai holțurat, rugul stambul, am hrivat cicleba, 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 Ramat zalea niște, ai hijabi avgunișne, kidau magalitat, daușes, scolepsi, religiist, auleba, religiist istorie, dar, cum am, religiist, auleba, da, esisaris, rasat turketi, am de inhani, muțcoteli, copacto privata, sua secularul, sahem, si pot ceamu calibda, da, es secularul, loba, psiho, Europul, loba, sa este nișani. Da, e ca să ahal gazduba, mahal ma zalam, ragat snairat, es protesti, zalem, cu etrat gam, hot, aruci, trogor, da, srul de baez. Romelik zalebi gai marjusta rogor, tumcaga, es kidevirti nișani, ho, imisarom, cuen turkets kargat arbit, snopta, ahmusalurat, hedator, es zalebi, didi, iseti da saluri mentalitatea skuehana. Ca sa acum, didi, hane, isini am pola prisa, geni, istrafian. Istrafian, da, es ganatleba, da, tutkui, ajata turkis, mier, șemutanili, ge, europuli ganatleba, da, tunda cis cultira carselus, ata turkis, es ratkuna dalekili, ali sam, halkšta, am okala kebš. Cum să gă, ai am gaza carzet gaze, ha Turcetii răgază săi, ce să imitoro. Am din țară Europat, Turcet carsuket. Asta beuragază de daușat, iset să kit chepșu ujachune. Asta s-a scuvit zi. Amitom Turcetii zic o exprotestiro, tu ar cer de bit Europat, cu un cu un exagogta. Acelan daiba da xali osmalism. Iset ideea, rodisat. Am bobero Turcet a kit cer de bit, cu un da sula cer de ba Europa. O prostoet Europa sa kit cer de bit. Ho, da, ai exprotesti Europis mărt gâchta, iset zaris. Da, iset albat Europis sa seti. Civi politici spre alea Turcetii smimat. Cum să gai mumaul guicioni se zagasa care rogor gaiulis. Eha male arceu nebiți modis. Da, rabit, jerk, ideu imediat aut. Holșin, hoci, Ankara, lefta, stampul, lefta, imediat aut rom, aga sa net, agmo sa ule turkeci, su protestitarii, anhele sublevi smimat. Sad zgoz din desagden, sa zgoz konda. Am ahal hele sublevi. Sa nahot arceu nebiți de gebi rogor i kneba. Da, ragai marjos, da, imarjos, ganatleba, da, europeizația, tu ga imarjos, ragat sa iseti islamisturi midrechile, bebi da, autoctatorul iseti martelob. Es, mutea se nu te-am tabrept, ramic arghidea guitove, imedis m-am ținire, de imedis. Arg sta guitove, am ce-am stingșiaris, patara ambavim, odhrobilim, zalien arg turc poetze.
რომელიც ხათაშორის საქართველოსიც იმყოფებოდა, საქართველოს უყვარდა, მაგრამ იყო ნუ კომუნისტი და საბჭოთა კავშირში ცხოვრობდა, იმიტომ რომ იყო მდევნილი სამშობლოდან და აი მის პატარა მონუმენტურ ლექს წავიკითხა, რომელიც ჩვენთან ასეთვისე ცნობილი არის. კეთილი. მე თუ არ დავიწვი, შენ თუ არ დაიწვი. ჩვენ თუ არ დავიწვით, ბნელს ვინ გაანათებს? ეს იყო ნაზიმ ჰიქმეთი. კეთილი, მე კი შეგახსენებ, რომ ეს იყო ირაკლი კაკაბაძე, მწერალი, რომელსაც ასევე თქვენ იცნობთ როგორც იაკი კაბეს და შენი მეორე ფსევდონიმი ისკანდერ ბალთაზარ ქირმიზი. აღემატება ჯერჯერობით. მადლობა სტუმრად მობრძანებისთვის. მადლობა. დიდი მადლობა თქვენ ძალიან სასიამოვნო საღამოსთვის და მადლობა მსმენელს თუ რაღაცა შევმატეთ მათ. მადლობთ და ასევე მეც მადლობას ვუხდი მსმენელს ყურადღებისთვის. გემშვიდობებით უსმენეთ რადიო იმეც. გამოდოთ კატო საღამოები რადიო იმეზე.